ყოველთვის ასე ამონვა, როდესაც სახში ბრუნდები, შენი გული და სული სადაც არის. ძალიან ესე ვთქვათ, ენერგიებით დამუხტული ვარ. ბიჭები ნახე, ბაზა დავათვალიერე. დიდი ემოციები მივიღე ბიჭებისგან, მეც გადავესი ჩემი გულად ჩემი ემოციები. მინდა გულს წარმატება უსურვო ამ სეზონში და მე ვფიქრობ, რომ ჩემპიონობისთვის ბრძოლას ისინი აუცილებლად გააგრძელებენ და ამას შეძლებენ კიდეც. იმიტომ რომ არის ამის რესურსი გუნდში, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ცუდი პერიოდი, ესე ვთქვათ, ჩავარდნა, გუნდმა გადალახა, გაიარა და დიდი იმედი მაქვს იმის, რომ წარმატებას მიაღწევენ ეს ბიჭები ერთად, რა თქმა უნდა.